საქართველოს სტარტაპ ეკოსისტემაზე, მის გამოწვევებზე, პოტენციალზე და ამ ინდუსტრიის წამყვან მოთამაშეებზე საქმიან საღამოში და ტექინფორმში არაერთხელ მოგვიყოლია, რადგან ეს ერთ-ერთი სფეროა, რომელიც ნამდვილად იმსახურებს ყურადღებას. ქართული სტარტაპ ეკოსისტემის განვითარებაში დიდი წვლილი საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს აქვს, რომელიც ჯერ კიდევ 2014 წელს დაფუძნდა და გასული 10 წლის განმავლობაში უმნიშვნელოვანესი პირველადი კაპიტალი ლამის ყველა წამყვან სტარტაპს მისცა. კაპიტალთან ერთად GITA-მ სტარტაპებს კონტაქტები და გამოცდილებაც მიანიჭა. გუშინ საქართველოს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარეს ავთანდილ კასრაძე შეხვდი და მასთან ექსკლუზიური ინტერვიუ ჩავწერე. 2024 წელს მოიხსენება GITA-ს 10 წელი უსრულდება, ასე რომ ინტერვიუს ნარატივად სწორედ ეს თემა ავარჩია. ახლა საქმიან საღამოში ამ ინტერვიუს ნაწყვეტს შემოგთავაზებთ. ავთო, 2024 წელს უსრულდება 10 წელი GITA-ს დაფუძნებიდან. პირველ რიგში მინდა გთხოვოთ, შეაფასოთ განვლილი გზა, განვლილი 10 წელი, ცხადი 10 წელი. ძალიან დიდი თარიღია და დეტალურად ვერ შევაჯამოთ, მაგრამ გამართლდა თუ არა ის მოვლენები, რომელიც სააგენტოს შექმნის დროს იყო? კი ბატონო, 10 წელი დღევანდელი გადმოსახედიდან ჩანს თითქოს ძალიან სწრაფად გაიარა, თუმცა ალბათ შეიძლება ითქვას, რომ ურთულესი პერიოდი იყო. აბსოლუტურად განსხვავებულია, რა თქმა უნდა, დღეს სიტუაცია 10 წელთან მიმართებაში. 2014 წელს, როდესაც ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტომ დაიწყო, ანუ თითებზე ჩამოსათვლელი იყო საერთოდ იმ ადამიანების რაოდენობა, რომლებსაც ესმოდა, რას ნიშნავს ინოვაციური ეკოსისტემის ნაწილი, როგორ შეიძლება გააკეთო გლობალური დონის ტექნოლოგიური სტარტაპი ისეთი პატარა ქვეყნიდან, როგორიც საქართველოა, და საერთოდ შეგვიძლია თუ არა ესეთი რაღაცების გაკეთება. ყველაზე დიდი ჩელენჯი, რაც დასაწყისში ქონდა, იყო საერთოდ ამ კომუნიტის, საზოგადოების განვითარება, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანის ყურადღება მიგვეპყრო, ჩართული იყო ინოვაციების ეკოსისტემაში, იმიტომ რომ შეუძლებელი, რა თქმა უნდა, 10 ადამიანმა საქართველოს შექმნა სტარტაპები, რომლებიც გახდებიან გლობალური, ხო? ამიტომ პირველი 2 წელი შეგვიძლია ჩავთვალოთ პერიოდი, როდესაც ჩვენ ვცდილობდით, რომ ინოვაციური საზოგადოება შეგვექმნა, ბევრი ადამიანი დაგვეინტერესებინა. შემდგომ 2016-ში უკვე გავხსენით აი პირველი ტექნოლოგიური პარკი, სადაც დღეს ვიმყოფებით, რომელიც იყო ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ნათელი დადასტურება და ხალხმა უკვე დაინახა, რომ აი აქ ძალიან საინტერესო პროცესები ხდება. და ამის შემდეგ უკვე დავიწყეთ 2018 წელს ეტაპობრივად საგრანტო პროგრამების დაწყება მსოფლიო ბანკთან ერთად, ტექნოპარკები ასევე განვავითარეთ რეგიონებში და რეალურად მაქსიმალურად შევძერით, რომ საზოგადოების კონცენტრირება მოგვეხდინა ინოვაციური იდეებზე. თუ მაგალითად საწყის ეტაპზე საშუალო ასაკი იმ ადამიანების, რომლების ინტერესებოდან ინოვაციების, იყო 22-23 წელი, აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაცია გვაქვს დღეს და ჩვენ ვხედავთ, რომ მათ შორის უკვე პროფესიონალი, შემდგარი ადამიანები, რომელსაც შეიძლება უკვე წარმატებული კარიერა ჰქონდათ სხვადასხვა სექტორში, შეიძლება იყოს საბანკო სექტორი, სადაზღვევო სექტორი, ინდუსტრიული სექტორი, ასე შემდეგ, ისინი ტოვებენ სამსახურს, იმიტომ რომ ხვდებიან, რომ ახალი ინოვაციური გლობალური დონის სტარტაპი იდეა აქვთ და თავის, ასე ვთქვათ, დროს უკვე ახარჯავენ მხოლოდ სტარტაპის საქმიანობას და სწორედ ესეთი პროფესიონალური ადამიანების მიერ იქმნება სწორედ ის გლობალური ინოვაციური სტარტაპი, რომელიც ჩვენ გვინდა რომ დავინახოთ. ეს ყველაფერი ეტაპობრივად მოხდა, ეს ევოლუცია ამ 10 წლის განმავლობაში, და სწორედ ესეთი ადამიანების ჩართულობა უზრუნველყოფს იმას, რომ მივიდეთ იმ განვითარების დონეზე, რომელზეც ჩვენ გვინდა რომ მივიყვანოთ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა სწორედ ინოვაციური, მაღალტექნოლოგიური და გლობალური პროექტებით, იმიტომ რომ ეს მხოლოდ იდეები არ არის. ასაკზე რატო გავამახვილა ყურადღება? იმიტომ რომ მხოლოდ იდეა არ არის საკმარისი, ასევე არის საჭირო კონდეს ის ცოდნა, უნარები, გამოცდილება, კავშირები, networking-ი, რაც არის საჭირო, რომ საბოლოოდ შენი იდეა ბაზარზე გაიტანო. შეიძლება წინვალე იდეა კონდეს, თუ აი ეს სხვა ყველაფერი თან არ მოყვება, უბრალოდ ეს იდეა განწირულია წარუმატებლობისთვის, იმიტომ რომ არ იცის სწორად როგორ უნდა დააპოზიციონირო შენ თავის, სწორად ბაზარზე როგორ უნდა მიიტანო, სწორ სეგმენტს როგორ უნდა ელაპარაკო, და შესაბამისად ამიტომ გვინდა რაც შეიძლება მეტი გამოცდილი ადამიანი იყოს ჩართული ინოვაციების ეკოსისტემაში. და დღეს უკვე 10 წლის შემდეგ ჩვენ ხედავთ, რომ აქ არის შედეგები. რაც შეეხება შედეგებზე, რაც გვინდოდა მიგვეღწია, რა თქმა უნდა ჩვენ ამ შედეგებს არ ველოდით, რაც მივიღეთ,
იმდენად სწრაფად აიტაცა ქართულმა საზოგადოებამ, ეს კიდევ ერთხელ განსაზღვრავს ქართული ენის ნიჭიერების ხარისხს, რომ ჩვენ შეგვიძლია მიუხედავად იმისა, რომ პატარა ქვეყანა ვართ, ამაყად და გლობალურ დონეზე ვიყოთ წარმოდგენილი, ამაყად და ღირსეულად იმ ინოვაციური იდეებით, რომლებიც ქართველებს გააჩნია. შესაბამისად, ამ მიმართულებით კონკრეტული ხელშესახები შედეგები უკვე დღეს ეკონომიკაშიც ჩანს, დასაქმებაშიც ჩანს და რაც ყველაზე მთავარი არის, უცხოური ინვესტიციების მოზიდვა, ფონდების საინვესტიციო ფონდების შემოსვლა ქვეყანაში, ტოპ აქსელერატორების შემოსვლა ქვეყანაში, ეს უზრუნველყოფს, რომ დღეს 10 წლის შემდეგ ინოვაციების ეკოსისტემა არის უკვე საკმაოდ განვითარებული, თუმცა კვლავ რა თქმა უნდა საწყის ეტაპზე, თუმცა აი უკვე ვართ იმ ასე ვთქვათ გადასვლის მომენტში, როდესაც უკვე ადრეული ეტაპიდან გადავდივართ უკვე მდგრად ეკოსისტემაზე, თუმცა ჭირდება გარკვეული პერიოდი იმისთვის, რომ საბოლოოდ ამას მივაღწიოთ. ქართული სტარტაპ ეკოსისტემის და საერთოდ ქართული ბაზრის სპეციფიკიდან გამომდინარე, კომპანიები, რომლებიც გარკვეულ მასშტაბზე გადიან საქართველოში, მოგვიანებით ცდებიან საქართველოს საზღვრებს გარეთ და ზოგი ცენტრალურ აზიაში მიდის, ზოგი ინდოეთში მიდის. ძალიან ბევრი მაგალითია ფეიზი, კერნელი, ძალიან ბევრი ძალიან კარგი კომპანია ამერიკაშიც არის თენეო. ეს არის სტარტაპიდან სკეილ-აპზე გადასვლის ეტაპი. მინდა კითხოთ, აი ამ ეტაპზე, როცა უკვე მასშტაბირებაზე არის თანაც საზღვარგარეთ, როგორ არის ჩართული GITA და მაგალითად ხომარ ეხმარებით ან როგორ ეხმარებით კომპანიებს უკვე საზღვარგარეთ? ჩვენთვის რა თქმა უნდა, ჩვენი პროგრამის მთავარი მიზანი სწორედ ეს არის, რომ სტარტაპები ეს არ დარჩნენ ლოკალურ სტარტაპებად და გახდნენ გლობალურად მასშტაბირებადობის მქონე, ხო? ანუ სკეილ-აპი სწორედ მაგას უზრუნველყოფს და თუ მაგალითად სკეილებილიტი პოტენციალი საერთოდ არ აქვს, დასაწყისიდანვე მაგას ამოწმებთ, ჩვენ ინტერესის სფერო არ არის და შესაბამისად ჩვენგან დაფინანსებას ვერ იღებს. ყველა სტარტაპი, 239 სტარტაპი, რომელიც ჩვენ დავაფინანსეთ უკვე, ყველაზე ჩათვლილი იყო, რომ მას აქვს scalability პოტენციალი. თუმცა რა თქმა უნდა არნიშნავს კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ყველა შეძლებს ამას, ხო? იმიტომ რომ როგორც ვახსენე, 90% ეს არის გლობალური სტატისტიკა, სტარტაპების სამწუხაროდ იღუპება, ხო? და ვერ აღწევს ამ ეტაპს. მაგრამ სწორედ ის, ვინც აღწევს, სწორედ ამ scalability-ს იგებს ეკონომიკაში, ხო? იმიტომ რომ ძალიან დიდი შემოსავლების გენერირება შეუძლია მათ, ხო? იგივე ეს 239-ში, რომ ეს 38 მილიონი ვახსენე და 9.5 მილიარდზე მეტი, რომელიც მათ შემდგომ მოიზიდეს, ეს 9.5 მილიარდი მხოლოდ 55 კომპანიისგან არის იმ 239-დან, ხო? ანუ ეს არის სწორედ scalability-ის დამსახურება, რომ გადიან გლობალურ ბაზრებზე და იქ უკვე მეტი პერსპექტივა არის ფულის შემოტანის. ჩვენ შესაბამისად დასაწყისშივეც ამას ვაქცევთ ყურადღებას, თუ ეს პოტენციალი რა ხარც არ უჭერთ და შემდგომში უკვე როდესაც ამ სტადიაზე გადავალ, პირველ რიგში ჩვენ გვაქვს საერთაშორისო დონის ტოპ აქსელერატორი, ქვეყანაში შემოვიყვანეთ, ეს არის 500 გლობალი, რომელიც ყველა რეიტინგებით ტოპ 3-ში შედის მთელს ოფლიოში ან ყველაზე ცუდი ტოპ 5-ში. იმის ქვევით 500-ი არ არის, ეს არის წამყვანი ტექნოლოგიური აქსელერატორი კომპანია, რომელიც არის საქართველოში და ქართულ სტარტაპებს აძლევს შესაძლებლობას სწორედ რო საერთაშორისო ბაზრებზე გავიდნენ, მოიზიდონ საერთაშორისო დონეზე პარტნიორები, შევიდნენ სხვა ქვეყნის ბაზრებზე, მოიზიდონ ინვესტიციები და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს უზრუნველყოფს ასევე ვენჩურული ფონდი, პირველი ვენჩურული ფონდი მთელ რეგიონში, კერძო კაპიტალზე დაფუძნებული. კიდევ ერთხელ ვამბობ, იმიტომ რომ ყოფილა ჩვენს რეგიონში შემთხვევები, როდესაც ვენჩურული ფონდი შეიქმნა, ოღონდ იქ სადაც სახელმწიფო არის 100% დაფინანსებელი, ეს არ არის რაღა თქმა უნდა ტესტი, რომ ვენჩურული ფონდი შეიქმნა. ეხლა სახელმწიფო დააფინანსა 17 ვენჩურულ ფონდში, ხო? ყველაზე კარგი ტესტი არის, კერძო ფული მოვიდა თუ არა ვენჩურულ ფონდში და საქართველოში არის სწორედ ეს, რომ კერძო ვენჩურული ფონდი შეიქმნა, სადაც სახელმწიფოს მონაწილეობა, GITA-ს მონაწილეობა არის მხოლოდ 25%, 75% არის კერძო კაპიტალი, რომელიც სხვადასხვა ბიზნეს ორგანიზაციებმა ჩადეს ჩვენს ქვეყანაში სწორედ ინოვაციურ სტარტაპების დასაფინანსებლად. სწორედ აი ეს უზრუნველყოფს იმას, რომ აქაც არის შექმნილი ინსტრუმენტები იმისთვის, რომ scale-up-ი მოხდეს ამ სტარტაპების. ბევრი სტარტაპი, რა თქმა უნდა, და ყველა სტარტაპი უნდა ცდილობდეს, რაც შეიძლება დიდ ბაზარზე გავიდეს, ძირითადად მაინც უფრო ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებს უმიზნებენ ხოლმე ქართული სტარტაპების საწყის ეტაპზე საქართველოდან გასვლის შემდგომ, თუმცა ბოლო პერიოდში წამოვიდა ისეთი კომპანიები, რომელიც პირდაპირ მაგალითად ამერიკული ბაზრისთვის, პირდაპირ ევროკავშირის ბაზრისთვის უკვე მზად არიან და ჩვენ რა თქმა უნდა
მაქსიმალურად ვახარისებთ, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე დიდი და გადამხდელუნარიანი ბაზრები, სადაც კიდევ უფრო მეტი ეფექტი შეიძლება მიიღოს ჩვენმა ეკონომიკამ, თუ ქართული სტარტაპები შეძლებენ თავიანთი პროდუქტი სამ ქვეყნებში გაყიდვას. ავთო, ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ და ამისთვის მინდა დაუბრუნდე პირველ კითხვას. ჩვენ შევაჯამეთ 10 წელი, მაგრამ მინდა შევაჯამოთ უფრო სწორად ერთგვარი ხედვა დავსახოთ GITA-ს განვითარების მომდენო ეტაპის, რადგან მე ყოველ შემთხვევაში მშვენიერად შეგაჩერდება, რომ ის რაც დასწრში იყო გასაკეთებელი, რომ ამოსაკუკი იყო სტარტაპ ეკოსისტემა, რომ უშუალოდ სტარტაპერობა cool საქმე იქცა, ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდა, გარკვეულწილად არის უკვე ამ ეტაპზე მოგვარებული, თუ ბოლომდე არა, ძალიან დიდ წილად მოგვარებული. ამის ფონზე რას გეკმავს GITA უკვე მომდევნო დეკადის განმავლობაში და უშუალოდ 2024 წლის გეკმები როგორია? კი ბატონო, 2024 წლის გეგმებიც ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა უფრო 10 წლიან წრეში ეხლა გეტყვით ზოგადად, რაც შემიძლია ეხლა გითხრათ ზუსტად არის ის, რომ თქვენს მაყურებელს ნებისმიერ ამ სფეროში დაინტერესებულ ეკოსისტემის მონაწილეს მინდა დავასპოილერო და უთხრა პირდაპირ დაელოდნონ 19 მარტს. 19 მარტს არის ჩვენი 10 წლის იუბილე შეჯამება, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ინიციატივები სწორედ იქ გაჟღერდება. ბევრი სიურპრიზი იქნება, რომელსაც არ ელოდება ეკოსისტემა და ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ახალი მიმართულებების წარმოჩენა იქნება, ასევე განისაზღვრება, რომ GITA-ს სტარტაპების მიმართულებით მნიშვნელოვანი სიახლეები იქნება, თუმცა სიახლეები არ იქნება მხოლოდ სტარტაპების მიმართულებით, ასევე მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიტქმება, რომ სამეცნიერო მიმართულებების, ტექნოლოგიების კომერციალიზაციის პროცესში ახალი ინსტრუმენტები შეიქმნას და ეს არის მხოლოდ IT სტარტაპების მხარდაჭერი ინსტრუმენტები, არამედ ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული deep tech ასე ვთქვათ პროდუქტების შექმნაც მოხდეს საქართველოში და გლობალური კომერციალიზაცია ამის შემდეგ. შესაბამისად, ბევრი სიახლეები იქნება ამ მიმართულებით და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ 19 მარტს ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე შეცახებ გაიგებს ადამიანები და საზოგადოება. როგორც ახლა მოისმინეთ, მომდევნო 10 წლეულებისთვის GITA-ს ამბიციური გეგმები აქვს. კონკრეტულად, რას გეგმავს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო 19 მარტს გახდება ცნობილი. GITA-ს შედეგებისა და ეფექტიანობის შესახებ უფრო მეტ დეტალს კი ამ შაბათს 9 მარტს გაიგებთ BMG Talks-ის ეთერში საღამოს 8:00-ის ნახევარზე.